Yeah. Back down, I double the load. Slept on the floor, wore dreams the road. Out knocked once, I left it cold. დებიუტანტი მებრძოლი თბილისიდან, ნიკა შონია! And again, you wanted plays, I want spine. The kind that stands when worlds decline. Your wins are counted by the crowd's applause. My testimony through broken laws. 1% love, 99 grit, zero shortcuts. All the hours I've spent, 10,000 scars, not a single regret. My name's not given, it's burning, yeah. My name's not given, it's burned in, yeah. That's why I never change the flame. Because legacy is a habit, it's built in the dark. Person love, 99 regret, zero shortcuts. All the hours I've spent, 10,000 stars, not a single regret. My name's not given, it's burning, yeah. My name's not given, it's burning, yeah. The name. ოთხრაუნდიანი მსოფლიო ბრძოლა საშუალო წონაში ერთმანეთის წინააღმდეგ. გიგამი სონია, ჩხოროწყუ, კრივის კლუბი მგლები, ამავდროულად და ნიკა შონია. გუდიანის კუნდილი. ორივე ახალბედა გამისონიას ერთი ბრძოლა აქვს გამართული პროფესიონალური კრივის რინგზე. შონია დებიუტანტია და ძალიან საინტერესოა რას შესთავაზებს შემოტკივარს. შვიდად არაფერია. არაფერია, შვიდად. დიდი. როგორც ხედავთ, საკმაოდ აქტიურად დაიწყეს ბრძოლა მოკრივეებმა. აქტიურობს გამისონ. კრივის კლუბი მგლების მოკრივეებს არ ჭირდებათ ზედმეტი მოტივაცია. მიხეილ ბატაშვილი არის ისეთი მოტივატორი, რომელიც არ საჭიროებს დამატებით ეფექტებს, თუმცა არანაკლებ წინა ხელით დაიწყე, ნიკო. მოტივაციის მიმცევი კუთხე ყავს შონიასაც ლევან ციკლაურის სახით. ნუ დასდევ დამშვიდი, არაფერი. აკონტროლე შო. და ეს ნოკდაუნია გოგი გამისონიას დარტყმა გამიზნული საჭირო დრო საჭირო მომენტში, თუმცა არ მგონია შონია გადაწყვიტას რომ რაღაც არ გამოსდის პირიქით, როგორც ხედავთ ცდილობს, მაგრამ გამისონია ძალიან აქტიურია და მოხსნა რეფერიმ დავით ნაზარაშვილმა მიიღო სწორი გადაწყვეტილება. უპირატესობა აშკარა იყო გოგი გამისონიას კიდევ ერთი გამარჯვება პროფესიონალური კრივის რინგზე. ხედავთ სისხლს შონია ხეზე. ეს არის მისთვის პირველი ბრძოლა, გასაგებია ყველაფერი. მასია დამოკიდებული. წაგება არ ნიშნავს დამარცხებას საბოლოო ჯამში, ეს არის ბრძოლაში წაგება. ხოლო კარიერა გრძელდება, თუ აქვს სურვილი შეუძლია მეტად მოემზადოს და უკეთეს ბრძოლას. რაც შეეხება გამისონიას, მინდა მიულოცო ბატონ მიხეილ ბაკაშვილს, კრივის კლუბ მგლებს და თავად გოგი გამისონიას. აი ეს გამარჯვება აშკარაა, რომ ერთ-ერთი ძალიან სერიოზული და კარგი მოკრივე ემატება გოგი გამისონიას სახით ქართულ პროფესიონალური კრივის რინგს. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ეკუთვნის ქალაქ ფოთის მერიას, საქართველოს სპორტის სამინისტროს აი ამ ძალიან მნიშვნელოვან საკრივო შოუს მხარდაჭერისთვის და რა თქმა უნდა ორგანიზატორებს საქართველოს პროფესიონალური კრივის კავშირსა და Boxing Group Promotions. ახლა კი ვნახოთ საზეიმო მომენტი. გამარჯვებული გოგი გამისონია. გამარჯვება. ტექნიკური ნოკაუტით მოიპოვა. გოგი გამისონია ჩხოროწყუ. Yeah. მაშ ასე გამარჯვებული გოგი გამისონია ჩხოროწყუელი მოკრივე, რომელიც ვარჯიშობს თბილისში კრივის კლუბ მგლებში მიხეილ ბაკაშვილის ხელმძღვანელობით. ფოთში კი გრძელდება საკრივო საღამო.